ერთ ტყის პირას სოფელთან ახლოს ძლიერი მელა ცხოვრობდა. მოხერხებლობითა და გაქნილობით საკაბელო არასოდეს აკლდა. თუმცა დღენიადაკ იმის ფიქრში იყო, რა ხრიკი მოეგონა, რომ ოჯახიც დაეპურებინა და თვითონაც მაცხარი ყოფილიყო. ამბავი, რომელსაც მე მოგიყვებით, სამთრის ერთ სუსხიან დილას მოხდა. თოვლი მოდის, თოვლი მოდის, შიდან ფანტელები ცვივა. ლა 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 ლა, როგორ ცივა. თოვლი მოდის, თოვლი მოდის, თეთრად ქარქადებს თავარი, რა კარგი არა ლამაზი, მოვიდა ზამთარი. ავაგის გიზო ღუმელი, გაგვა ჩვენი კერა, დასუსხიანი ზამთარის, ვერ მოგვერევა ვერა. თოვლი არ გინახავს? რას გავხარ? მომაწოდე. შენ რაღაც იფხვირები. ცუდი სიზმარი ნახე? ხო, ალბათ ისეთი სიზმარი ნახა, თვალისგან ხელაც არ უნდოდა. დიახაც ნახე. ნახე თითქოს ციდან შემწარ მოხრაკული ვარიები ფანტელები ვით ცხიოდა. მერე მე რატომ არ დამიძახე? მეც მინდა ეგეთი კარგი სიზმარი, მეც ვცელქობ. კიდეთ ეგ სიზმარი ნამდვილად დაგისრულოთ. როგორ? ახლოს მოიწიეთ. სოფელში ყველაზე დიდი საქათმერომა თუ იცით? ვიცით, როგორ არ ვიცით? ხო და? ძაცუნცუდით და რაც იმ საქათმეში დედლებია, აქ მომგვარეთ. შენ ერთი ვარიაც არ დამიჭერია და დედლებს როგორ გამოვიყვან? ეგ კარც თუ ისე ძნელია. მიდით, მდაბლად დაუკარით თავი და უთხარით. მელა ავადარის სულ სხაფავს, კვდება. დედა, უჰ, მართლა კი არა. ვითომ, ვითომ, ხო, ვითომ, ვითომ, შემოგითვალოთ მინახულონო. პატიება უნდა რომ გთხოვოთ ყველა იმ ზიანისთვის, რაც კი ოდესმე მოგაყენათ. რომ არ დაგვიჯერონ? ოსტატობაც მაგაშია. ტყუილი ისე უნდა თქვა, რომ ჯერ შენ თვითონ დაიჯერ, მერე კი სხვასაც დაარწმუნებ. გასაგებია? გასაგებია. მელაკუდები სიხარულით დათანხმდნენ დედას, თბილად ჩაიცვეს და ცუნცულით გაუდგნენ სოფლისაკენ მიმავალ თოვლიან გზას. აი, სოფელიც გამოჩნდა. ძალიან ცივა. გავიწყდი. ნუ ხმაურობ, ძაღლმა არ შეგუნიშნოს. ისე ასე თამინჩი. კარგი პატრონი ძაღლსაც კი არ გამოუშვებს გარეთ. მოწუწუნებ, რაც არის არის. დავედით.
ამისაგან მომღერალი არ გამოვა. სულ გაგვიფუჭე ყველაფერი. რა მოხდა? ერთი შევყიულე. რა? სად არის მურია? როლას გახვა სანადირო. სახლი შინ არ ვარგოდა. გარე-გარე დარბოდაო. ნუ გეშინიათ. სანტროთ არ მოსულართ. დედა, ავად. ავად? შეუძლოდ არის. სულ ზღაფავს. კვდება. ვითომ-ვითომ. ვითომ კიორო. მართლა. შემოგითვალათ მინახულონო. რაღაც ახალ ხრიკს მოიგონებდა. არა. პატიება უნდა რომ გთხოვოთ. ყველა იმ ზიანისთვის, რაც კი ოდესმე მოგაყენათ. იმედია არ დაგვაღალატებთ და დედას უკანასკნელ სურვილს შეუსრულებთ. წავედით. დაეჯერება ეხლა ამას. დაუჯერებელი რა არის? სას ხომ არ გამოეკერება? მე ვერ წამოვა. გაციებულიო. წასულა არც მე შემიძლია, მაგრამ იმ უნამოსოს უკანასკნელად უნდა ჩავხედო თვალებში. მეც სიამოვნები დაგიდგები გვერდში, რაც მე იმისგან სიმწარე მახსოვს. კარგით, კარგით. ამდე ლაპარაკს, ჯობს ბილა ჩავიცვა და წავედეთ. მელა რომ ფლიდი და ცბიერი იყო, კარგად იცოდნენ ქათმებმა, მაგრამ მის უკანასკნელ თხოვნაზე უარი ვერ თქვეს. თბილა ჩაიცვეს და ტყისაკენ მიმავალ ბილიკს გაუყო. ესე იგი, შენ ფიქრობ, რომ დარწმუნე? რა ვიცი, თავებს კი მიქნევდნენ და... ხო, სულ სათითაო წავაცი, შვენიერ თავებს. მოდიან! რა? მოდიან? შეხედეთ, ბატისთან წამოუყვანიათ. აბა, ხომ გახსოვთ, რაც უნდა გააკეთო ადგილებზე? შენ კართან დახვდი. მე? შენ ტილო დამატე, ტილო. მობრძანდით. დედა, მოვიდნენ. დიდი მადლობა, რომ მოხვედით. კი გამიკვირდა, რომ აღარ გამოჩნდი, მაგრამ ასე ავად თუ იქნებოდა, რას ვიფიქრებდით? ხო, ამჩი. შენ ცაგახარ, თალიკო? რა ვიცი, ვარ. ყველაზე მეტი შენთან მაქვს საბოდიშო. პატიებას გთხო ყველა იმ ზიანისთვის, რაც კი ოდესმე მოგაყენებ. ძალიან ნანობ. სინანული უშველის საქმეს. უშველის და სწორედ ამიტომ დაგიბარეთ. ჩემი ცოდვები მინდა რომ გამოვისყიდო. სარდაფი სავსე გვაქვს მარცვლეულით. მიდი გაუღე, აიღონ რამდესაც მოერევიან და წაიღონ. აქეთ მობრძანდით. დაი
გაეჭირება ახლა მას. დაუჯერებელი რა არის? მიდით, მიდით. გამოგიშვა, აბა, ოხო, საათი, და, ოხ, ფეტრინი, დიდალიკო, ფეტრინ, ამაყი და კმაყოფილი იყო მელა. მელაკუდებმა პირველი დავალება შესანიშნავად შეასრულეს. საბრალო ქათმები კი თავიანთ მიმიპყრილობას შეეწირნენ. ასეა, ვინც ადვილად ერწმუნებს, ის ადვილად მოტყუდება.